გადაკეთდება ის თქვენამდე არსებობდა თქვენს შემდეგაც იერსებებს წესი ასეთი, მაგრამ რა როგორ ფიქრობთ, რატომ გამხილეს რომ პოლიტიკური ინტერესები მძლავრობს თქვენში? დიდი მადლობა დიანა, მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს, მიშას მივესალმები ჩემს კოლეგას. რაც შეეხება პოლიტიკურ ამბიციებს, მე მგონია რომ თუ ვინმეს პოლიტიკური ამბიციები აქვს, ამისთვის არსებობს მისი პოლიტიკური პლატფორმები, პარტიები, ასევე თავისუფლად შეუძლია შექმნას პოლიტიკური პარტია და იქ გააგრძელოს მოღვაწეობა. არანაირი თქო პოლიტიკური ამბიცია და განცხადებები ჩვენი მხრიდან არ გაკეთებულა. თუ ამ განცხადებას მიაქცევთ ყურადღებას და არა მარტო ამ განცხადებას, მათ შორის პარლამენტის თავმჯდომარეს, სხვა დეპუტატების უმრავლესობის მხრიდან, მთავრობის წევრებისაც, ნახავთ რომ ჩვენი განცხადების პასუხად ისინი აპელირებენ холод იმ ნაწილზე რომ თურმე ეს განცხადება არის რაღაც პოლიტიკური თამაშის ნაწილი და რომელიმე პოლიტიკურ პარტიასთან დაკავშირებული. სხვა პრობლემები, რადგან ჩვენი ვსაუბრობთ, სასამართლო სისტემა, გამოძიებასთან დაკავშირებული პრობლემები, ასევე ელიტური კორუფციის ნიშნები, არაფორმალური მართლობის შემთხვევები, ის რომ კანონის წინაშე ამ ქვეყანაში ყველა თანასწორი არ არის და თუ გნებავთ აქაც ჩამოვთვლი მაგალითებს, რომელიც ადასტურებს რომ ამ ქვეყანაში ყველა არ არის თანასწორი კანონის წინაშე და რაც არ უნდა. აუცილებლად კითხავ სულხან. რაც არ უნდა თქვა იუსტიციის მინისტრმა ეს ასე მაგრამ დგომპირებზე გაქვთ აქცენტი გაკეთებული. თქვენი აზრით, მოკლედ შეფასება ასეთია, რომ მათ პასუხები არ აქვთ თქვენს მიერ, თქვენს ანგარიში მოყვანილ, ასე ვთქვათ, ფრაგმენტებზე, შეფასებებზე და ისინი თავდასხმის ან აი ასეთი ტიპის განცხადებების რეჟიმში სწორედ ამის გამო არიან ასეთია. მე მგონია რომ ჩვენ ხომ ნახეთ ორი დღის წინ ქართული ოცნების ბრიფინგი, სადაც ისინი ღიად საუბრობდნენ რომ მთელი ეს პროცესი რაც ომეგასთან არის დაკავშირებული, ეს რაღაც ერთი პარტიის მხრიდან იმართება და ამ მისი ნაწილია ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, ბიუჯეტში დავალენება ყველამ უნდა გადაიხადოს და ეს იქნება 1 თეთრი თუ 10 მილიონი თუ 100 მილიონი, ეს ერთ და იგივე ტიპის ვალდებულებაა და ვალდებულება უნდა შესრულდეს ბიუჯეტის წინაშე, ამაზე არავინ არ დაობს. მაგრამ თავისთავად ის განცხადებები რაც ჩვენ იქ მოისმინეთ რომ თუ როგორც აღმოჩნდა თუ ყოფილი პრემიერ-მინისტრი ჩანაწერი არ არსებობს, ესე იგი სხვა ჩანაწერით ბუნებაში ვერ იარსებებს და ვერ იქნება ავთენტური, ასეთი ტიპის შეფასებები და როცა ამ შეფასებებს მისმენთ, მაშინ როდესაც ერთი კვირით ადრე პროკურატურა თავად საუბრობდა რომ დანიშნული ექსპერტიზები ჩანაწერთან დაკავშირებით მიმდინარეობს საპროცესო მოქმედებები, ამის შემდეგ ვინმე ფიქრობს ამ ქვეყანაში რომ რომელიმე პროკურორს ან გამომძიებელს ეყოფა პოლიტიკური ნება რომ ეს საქმე გამოიძიოს? მე მგონია არა. და წეგან როდესაც ვახსენე ეს საქმეები, შემიძლია ეხლავე ჩამოგვითვალოთ, მათ შორის ორ საქმეში მინიმუმ ის ადამიანი, იმ ადამიანის გვარი ფიგურირებს, მე ავლაპარაკობ დამნაშავეა თუ არა, ცხადია და ეს არ არის ჩემი კომპეტენცია ამ შემთხვევაში, მაგრამ იგივე გენერალური აუდიტორის ფიზიკური შეურაცხყოფის ფაქტი ერთი და ასევე ამავე პროცესებთან დაკავშირებით სხვა ბევრი საქმე, რომელსაც ჩვენ ვხედავთ პარალელურ რეჟიმში, არის დასტური იმისა, რომ ამ ადამიანების პასუხისგებლობის საკითხიც კი არ დამდგარა, საერთოდ გამოძიებაც კი არ ჩატარებულა რეალურად. ხო, იგივე ანუ მერაბიშვილის თქვენ მიუთითებთ რომ ფარცხალაძე არის მაგალითად პირი, რომელიც ჩანაწერში არის გავლენიანი პირი, რომელიც კანონზე მაღლააყენებს. მე არ ვამბობ რომ ფარცხალაძე არის დამნაშავე ამ საქმეში, იმიტომ რომ ეს გადაწყვეტილება სასამართლოს არ აქვს გამოტანილი, მაგრამ ის რომ ვიდეო კადრები არსებობს გენერალურ პროკურორთან დაკავშირებით, ნაულ აუდიტორთან დაკავშირებით ერთი და მეორე მერაბიშვილის საქმეზე სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება არსებობს, ასევე მინიმუმ უნდა გამოეძიებინა ხელისუფლებას ეს საქმე, მინიმუმ სხვა ყველაფერს დავიდავანებოთ. რაც შეეხება ამ ჩანაწერებს, მოდი მიხეილიც ჩავრთოთ საუბარში. ბატონო მიხეილ, თქვენი